ორსული ცოლის მკვლელობაში ბრალდებულის სიტყვა სასამართლო სხდომაზე. დაკავებული კაცი ბრალს სრულად აღიარებს და ამბობს, რომ არ ახსოვს, როგორ მიაყენა ცოლს 30-მდე ჭრილობა. ბრალდებული ამტკიცებს, რომ ბოლო დროს მძიმე ფსიქიკურ მდგომარეობაში ნარკოტიკული საშუალებების გამო იყო. მაგრამ პროკურატურას სხვა ვერსია აქვს. ბრალდებელი დარწმუნებულია, რომ კაცს სასჯელის შემსუბუქება ჯანმრთელობის მდგომარეობის საბაბით სურს. ორსული ცოლის მკვლელობაში ბრალდებულმა სასამართლოს ჩვენება მისცა. გოგაგზირიშულმა 2021 წლის 22 დეკემბერს მომხდარი მკვლელობის გარემოებებსა და დეტალებზე არის საუბრა. სამაგიეროდ ბევრი ილაპარაკა საკუთარ ფსიქიკურ მდგომარეობაზე. გზირიშულმა განაცხადა, რომ წლებია ნარკოტიკულ და ფსიქოტროპულ საშუალებებს იღებს. ბრალდებულის თქმით, მომხდარი ფაქტიდან მხოლოდ ის ახსოვს, რომ მკვლელობის შემდეგ პოლიციას თავად დაუკავშირდა. გოგაგზირიშულმა ქეთაკებულაძეს ცივი იარაღით 30 ჭრილობა მიაყენა, მათგან 10 სასიკვდილო იყო. პროკურორი დარწმუნებულია, რომ ბრალდებული გარემოებების შემსუბუქებასა და მძიმე სასჯელის არიდებას ცდილობს. მისივე განცხადებით, გოგაგზირიშულმა დღევანდელ პროცესზე ჩვენება შეცვალა. ამის დასადასტურებლად სახელმწიფო ბრალდება გამოძიების ეტაპზე გზირიშულის მიერ მიცემულ ჩვენებას იხსენებს, სადაც ბრალდებული აღნიშნავს, რომ მკვლელობა ეჭვიანობის ნიადაგზე ჩაიდინა. საქმეში არსებულ სხვა მტკიცებულებებთან ერთობლიობაში ჩვენ მიგვაჩნია, რომ ის ფაქტები, რაც დავადგინეთ გამოძიების დროს სასამართლოში გამოკვლევის დროს, ეწინააღმდეგება დღეს ბრალდებულის მიერ მოწოდებულ ინფორმაციებს და მის ვერსიებს, რომ თითქოს ის ვერ აცნობიერებდა თავის ქმედებებს. საქმეში წარმოდგენილი ექსპერტიზის დასკვნებით, მათ შორის არ არის დადგენილი, რომ ბრალდებულს გააჩნდა ისეთი ჯანმრთელობის მდგომარეობა, რომლის გამოც ის ვერ აცნობიერებდა თავის ქმედებებს. მოცემულია მხოლოდ ისეთი სახის ინფორმაცია, რომ მას გარკვეული ფსიქიკური ნაკლი გააჩნდა, თუმცა მას ეს ხერც არ უშლიდა, რომ ეხემძღვანება თავისი ქმედებებისთვის. ბრალდებულის ჩვენებას მოკლული ქალის ოჯახის წევრები სასამართლო დარბაზში ისმენდნენ და მედიასთან არ საუბრობდნენ. ადვოკატი გოგაგზირიშულს შეკითხვებს ციხიდან ფსიქიატრიულ კლინიკაში გადაყვანის ეპიზოდზე უსვამდა, რა დროსაც ბრალდებულმა თქვა, რომ თვით დაზიანება მიიყენა. როდესაც მე ვესწრებდი საგამოძიებო მოქმედებას, ჩვენ გამოვიყენეთ ყოველთვის დუმილის უფლება და ის ჩვენები, როდის არის მოპოვებული გასაგები, ეს ანუ ადვოკატი ჩაერთვებოდა ჩვენ უსმენთ ამ პიროვნებას ამ ადამიანის ფსიქიკურ არამდგრადობაზე გამონახულა ჩვენი მართალი მასშტაბურად ხდებია დაფიქსირებული, მაგრამ ამ პიროვნების ქმედება, ქცევა არაადეკვატური. ორსული ცოლის მკვლელობის საქმეზე დაკავებული სასამართლო პროცესი 16 სექტემბერს განახლდება. დაცვის მხარე დასკვნეთი სიტყვით ისარგებლებს, რის შემდეგაც მოსამართლე სათათბიროდ გავა. გოგაგზირიშვილს ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 16-დან 20 წლამდე, ან უვადო პატიმრობა ემუქრება.